Alo. Anjera gatso. Anjera. Ai, mama iqorobit patara gogosavit, khabotsale. Ar arsebobda dghe rom vigertsas ar shevetsukhebi. Rasats shevitsavdi. Es chitis kaba rometsa. Sakmarishi iqo. Dirgebdi khon. Es kaba maks shapi iqo. Da metitso shevkere khelit shekerili mak. ქართველი მეცნიერი და საზოგადო მოღვაწე, გეოგრაფი, კარსტოლოგი, სპელეოლოგი, ჰიდროლოგი და ჰიდროგეოლოგი, გეოლოგია მინერალოგიის მეცნიერებათა დოქტორი. დიცხას მომიხდა სიცოცხლე. ეს 100 წლის ელენე აბაშიძის თავდაუზოგავი შრომის შედეგად დაგროვილი სპეციალობებია. სწავლობდნენ, მაგრამ როგორც ისეთ აღწერილობას ახდენდნენ მეც არაფერს. მე მაინტერესებდა პირიქით რა ხდება, როგორ ხდება ბუნებრივად. რატომ უნდა მაინდამაინც ასეთი ფორმა მივიღოთ და რისგან? ესე იგი წყალი, წყალს მოაქვს კირქვა, კირქვა ილექება და აი ესე. ორი საუკუნის მანძილზე ხალხი ვერ მიხვდა რომ წლის სიჩქარეებს ჰქონდა დიდი მნიშვნელობა. მე 7 კლასის პროგრამა დამჭირდა, მეტი კი არა. მიმიწვიეს იუგოსლავიაში, საერთაშორისო კონგრესზე, რომ გამოვედი მოხსენების პირდა მაპატიეთ, მაგრამ პირდაღებულები მისმენდნენ, პირველად გაიგეს, რომ შეიძლებოდა თურმე ხონაგირი კუთხით შეესწავლათ ეს პროცესი. 79 წლის ასაკში დაცულმა სადოქტორო დისერტაციამ ავტორს დიდი აღიარება მოუტანა ამერიკაში, სადაც ჯერ წლის ქალის წოდება მიანიჭა, შემდეგ კი მსოფლიოს 500 გავლენიან ლიდერებსა და 100 ყველაზე საინტერესო ადამიანებს შორის აღმოჩნდა. 7 მილიარდ მოსახლეობაში რომ შეისწავლეს მეცნიერების დონე, 100 კაცი აღმოჩნდა ასეთი, მათ შორის მეც ვარ. ამერიკის ღირსების ორდენი მაქვს. წარმოიდგენიათ, საქართველოს არ მიცნობს და არაფერს არ წარმოადგენთ. არა ვარ რაღაცას რო უძახია. ცნობადი არა ვარ, ცნობადი. თუმცა 13200 ექსპერიმენტის 43-მდე სამეცნიერო და 2 ბიოგრაფიული ნაშრომის ავტორმა ცხოვრების ამ ეტაპამდე მოსასვლელად საკმაოდ რთული და დაბრკოლებებით სავსე გზა გამოიარა. თათა, ნახევრად შიმშილში გავატარე ცხოვრება. საჭმელი იყო ტყემალი და ლობიო. მორჩა, мама გადამისახლეს, დედა ჩემს აუკრძალეს საერთოდ სახელმწიფო წარმოებაში სადმე მუშაობა. ოჯახებში დადიოდა და წერეცხავდა საერთოდ. ვიგრძენი რომ დედა ჩემს არ ქონდა იმის საშუალება რომ მე თბილისში წამოსულიყავი და ამიტომ და მე მუშავა. ესე იგი ორგან სწავლობდი და ერთგან მუშაობდი. ჯერ კიდევ მაშინ მუსიკოსობა უნდოდა. მიუხედავად იმის, რომ სახლში მუსიკალური ინსტრუმენტი არ ქონდა, ცდილობდა მოეძებნა გზა, რომ რამენაირად თავის საყვარელ სფეროში წარმატებას მიაღწია. უკრავდა ყველგან, სადაც შეეძლო და უკრავდა ყოველთვის, როცა თავისუფალი დრო ჰქონდა. ტექნიკუმი განთავისუფლდებოდა ხოლმე ღამის 12 საათამდე და მე ვიწყებდი მეცადინეობას. ზოგჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ 2 საათზე, ღამის 2 საათზე წამოსულვარ იმ ტექნიკუმიდან. მიწევდნენ ანგარიშს და ხოლმე მეტის მეტი არ შემეძლო მცხენოდა რომ და ამდენ დავანებე თავი. ძალიან ძალიან იმნეულად განიცდი ამას რომ მუსიკას დავანებე თავი. შემდეგ ჩამოვიდა თბილისში. საკუთარ თავს კითხა რა უნდა ექნა, რა მოუტანდა მას წარმატებას და სწავლა გადაწყვიტა. შეისწავლა ჰიდროლოგია და სოფელი პერევისის საშუალო სკოლაში გეოგრაფიის მასწავლებლად დაიწყო მუშაობა. და მიუხედავად იმის, რომ კარგი ანაზღაურება ჰქონდა, სამსახურზე უარი თქვა და კარიერული ზრდა გააგრძელა. უნდა რაღაცა მიმართულება მიმეცა ჩემი თავისთვის, რომელიც მე გამომადგენდა ცხოვრებისათვის და მინისტრს უთხარი ჰიდროგეოლოგიის მიმართულებით გადავალი იმ ექსპედიციაში თქვენ. კი, მაგრამ თქვენ აქო გაქვთო 600 მანეთი და იქ ექნება თუ 120 მანეთიო. ყოფილი იქნებითო. ტი თქვენ მეუთხარი. სათვალის გარეშე კითხულობთ? რა თქმა უნდა.
მოგესალმებით ქალბატონო ელენე, გაიგე რომ დაბადების დღე გაქვთ. 100 წლის გახდით. იცით, მეც მყავს დიდი ბებო. დაახლოებით თქვენის ასაკის და ის ძალიან მიყვარს. ჯერა რომ თქვენს ასე უყარხართ ყველას. თქვენ ვერ წარმოიდგენ რა ხელა ბედნიერი ვიყავი ჭიათურაში რომ მიმიწვიეს ბავშვები მიფენდნენ ყვავილების ფურცლებს მიყრიდნენ კიბეებზე და ისე საბოლოო ჯამში ნაბიჯ-ნაბიჯ დიდი და თავდაუზოგავი შრომი შედეგად მიაღწია იმ წარმატებას, რაც თბილისში ჩამოსვლისას ჩაიფიქრა და ახლა 100 წლის ასაკში შესაძლოა ქალბატონი ელენე ნობელის პრემიაზეც წარდგეს. მე რომ ჩემი არსებობა გავამართლე, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. დაწყნარებულად მივდივარ. არ მეშვიდია სიკვდილის. არ მეშინია. ადამიანები რომლებსაც აი უსმენოს მე და ეთანხმებით ამაზე ცოტა შოკი გჭირს რომ აი ამ ხნის ქალბატონი აი ესე მინიმუმ სხვა თუ არაფერი ასე გამართულად საუბრობს თავის ცხოვრებაზე და როგორი აღმის უნარი აქვს თეორიული რეალობის. ახლა ხო ესე მიშტერებული ვიყურებდი და აი არც ვიცი რა დავამატო მინდა რომ ერთ-ერთი ქალბატონი ელენეს უსურო დიდხანს სიცოცხლე და ჯანმრთელობა. და შესანიშნავად გამოიყურება რა თქმა უნდა. არ ჩვენ რეალ ნამდვილად.